რა ჩვენი პროგრამის მთავარ თემაზე გადავიდეთ, როგორც გითხარით, 1 ნოემბერს რუსთაველის თეატრში გეგმება ნანა ცინცაძის შემოქმედებითი საღამო. 30-მდე მომღერალი ემზადება ამ საღამოსთვის, რადგან როგორც ვთქვით, ძალიან ბევრი შემსრულებლის რეპერტუარში სწორედ ნანა ცინცაძის ლექსზე შექმნილი სიმღერებია. მზადების პროცესს კი ჩვენი ჟურნალისტი ანა მეზრიშვილი დაესწრო. სიმღერა, რომელსაც ახლა კომპოზიტორი ქედი გაბისიანი ასრულებს, პოეტ ნანა ცინცაძის ლექსზეა დაწერილი. ლექსებს ძირითადად მელოდიის მოსმენის შემდეგ წერს და სწორედ მუსიკიდან მოსული ემოციით იქმნება სიმღერაც. აი ნანა ჩემთვის როგორ აღიქმება ნანა ცინცაძე როიალს გააჩნია სრული და არასრული კლავიატურა და ჩემთვის არის ნანა ცინცაძე სრული კლავიატურა თავისი მასშტაბით როგორც ქალი როგორც პიროვნება ქალი და როგორც ქალი პოეტი ეს არის აი არ ვიცით უშრეტი წყარო ამ ადამიანში ყველაფრის აბსოლუტ სიყვარულის მეგობრობის შემოქმედების ნიჭის როგორც მისი მეგობრები და მომღერლები აღნიშნავენ ნანა ცინცაძე ლექსებს ნებისმიერ თემაზე ნებისმიერ დროს და საოცარი სისწრაფით წერს ემოციურობა და სიძლიერე მის ლექსებზე შექმნილი სიმღერების დამახასიათებელი ნიშანია. ძალიან იშვიათია დღეს ესეთი პოეტები, რომლებიც სიმღერისთვის წერენ ლექსებს და ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ სიტყვა მისადაგებული აი ამა თუ იმ გარკვეული მელოდიისთვის. მაგრამ ცალკე აღებული რომ აიღონ ანას ლექსი უკვე სიმღერისთვის დაწერილი პოეზიის ნიმუშია. ინტერნეტ ძალიან კარგი ლექსებს წერს, რომ აი ეგრევე იტაცებს ხალხი. ანუ ცუდიც რო იყოს რაღაც, იმდენად კარგ რაღაცას დაწერს. ანუ არ არსებობს მე ვუთხრე თემა, რომ ნანა აი ამ სტილში მინდა, всё. ხუთ წუთში ადამიანი წერს. მონატრები ხარ ფიქრებს ძალიან მალე ქართული მსმენელისთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სიმღერა გახდა. დათო არჩვაძის მუსიკაზე დაწერილი ლექსი ლაშაღლონტმა ამღერა. მას მუსიკის მოყვარულები 1 ნოემბერს ნანა ცინცაძის შემოქმედებით საღამოზეც მოისმენენ.